საქართველოს მოსახლეობა 2022 წელს 2021 წელთან შედარებით 1.3%-ით გაიზარდა და ახლა ქვეყანაში 3.786.400 ადამიანი ცხოვრობთ. ქვეყნის მოსახლეობის 60.4%-ი ქალაქში ცხოვრობს. ჩვენ ახლა გრაფიკაზე ვხედავთ, რომ ყველაზე მეტი ადამიანი საქართველოში თბილისში ცხოვრობს 1.241.000. თვითონ დედაქალაქში კი უბრალოდ 1.220.000 ადამიანი ცხოვრობს, სოფლად 31.000. თბილისის შემდეგ ყველაზე მეტი ადამიანი ცხოვრობს იმერეთში და იმერეთის ქალაქებში 231.000-ზე მეტი, თითქმის 232.000-ზე ცხოვრობს, ხოლო 231.000 ასევე ცხოვრობს სოფელში. საერთო ჯამში იმერეთში 463.000 ადამიანი ცხოვრობს. საქართველოს მოქალაქეები იმერეთის შემდეგ ყველაზე მეტად ნაწილდებიან ქვემო ქართლში, სადაც უფრო მეტი ცხოვრობს სოფელში, ვიდრე ქალაქში. შემდეგ მოდის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა და აქ სულ 361.000-ზე ოდნავ მეტი ადამიანი ცხოვრობს და ყველაზე მეტი აქაც ქალაქებშია განაწილებული 210.000 ადამიანი. შემდეგ მოდის კახეთში, ნახას აღსანიშნავია, რომ სოფელში უფრო მეტი ადამიანი ცხოვრობს, ვიდრე ქალაქში. სულ 306.000 მოსახლიდან 235.000 სოფელშია განსახლებული, ხოლო 71.000 ქალაქში. სამეგრელოს ზემოსვანეთში სულ ცხოვრობს დაახლოებით 300.000 ადამიანი, აქედან სოფელში ცხოვრობს 179.000-მდე პირი, 120.000 კი ქალაქში. შემდეგ მოდის შიდა ქართლის სამცხე-ჯავახეთი, გურია, მცხეთა-მთიანეთი და მცხეთაში 70.000 ადამიანი სოფლად ცხოვრობს, ხოლო 23.000 ქალაქში. ყველაზე ნაკლები ადამიანი ცხოვრობს რაჭა-ლეჩხუმ და ქვემო სვანეთში, სულ 27.000 ადამიანი და აქედან 20.000-ზე მეტი, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 20.000 ნახევარზე მეტი ცხოვრობს სოფელში, ხოლო 6.000 ადამიანი ცხოვრობს ქალაქში. აღსანიშნავია, რომ მოსახლეობის რაოდენობის ზრდაზე გავლენა ბუნებრივ მატებას, ანუ შობადობას ან უცხოეთში წასული მოქალაქეების უკან დაბრუნებას არ ქონია. მთავარი ფაქტორი ამ შემთხვევაში არის მიგრაცია. და ჩვენ ახლა გრაფიკაზე ვხედავთ, რომ სწორედ მიგრაცია არის ის ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი, რის გამოც გაიზარდა მოსახლეობის რაოდენობა და ახლა ჩვენ შემდეგ გრაფიკაზე დავინახავთ, რომ ყველაზე მეტი იმიგრანტი საქართველოში ჩამოვიდა რუსეთის ფედერაციიდან და შემდეგ რუსეთის ფედერაციის შემდეგ არის საქართველოს, უბრალოდ რუსეთის მოქალაქეები, ხოლო შემდეგ მოდის საქართველოს მოქალაქეები, რუსეთის შემდეგ არის უკრაინის მოქალაქეები და ასეთი იყო 20.716 ადამიანი, შემდეგ მოდის ბელარუსი 13.361 მოქალაქით, ინდოეთის 3.948 მოქალაქე ჩამოვიდა საქართველოში, თურქეთის 3.946 და სხვა ქვეყნის მოქალაქეები 21.018. უნდა აღნიშნოთ, რომ რუსეთის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ემიგრაციაც, თუმცა ეს საკმაოდ ასე ვთქვათ, დისბალანსი გვაქვს, იმიტომ რომ თუ 62.304.000 ჩამოვიდა საქართველოში რუსეთიდან, პირიქით იქით წავიდა 5.935 ადამიანი. უნდა აღინიშნოს, რომ მოსახლეობის რაოდენობის ზრდასთან ერთად პუტინის მობილიზაციას გამოქცეულმა მოქალაქეებმა გავლენა იქონიეს უძრავ ქონებაზე, ეკონომიკის ზრდაზე, IT სექტორზე. ნეგატიური გავლენა მათ ჰქონდათ ინფლაციაზე, ვინაიდან მათმა მოთხოვნამ ფასები კიდევ უფრო გაზარდა. მიგრანტების ეფექტი დროებითია და ბუნებრივია, როცა ეს ეფექტი შემცირდება ან ისინი ქვეყნიდან წავლენ და სრულად აღმოიფხვრება, ეკონომიკაში ნეგატიურ კვალს დატოვებენ. ახლა რასაც გამოკითხვები გვაჩვენებს, თითქმის ნახევარი ამ ადამიანებისა არ არის ჩამოყალიბებული თავის მომავლის შესახებ. მათ არ იციან, რამდენხანს დარჩებიან ქვეყანაში, როდის დატოვებენ ქვეყანას. მხოლოდ რაღაცა მცირე ნაწილია, სადღაც არ ვიცი 20%-მდე დაახლოებით, ვინც დანამდვილებით ამბობს, რომ მიუხედავად ომის შედეგისა და ომის დასრულების პერიოდისა, აპირებს, რომ დარჩე საქართველოში. დანარჩენებისთვის ეს არის გადაუწყვეტელი. ამიტომაც ეს ეფექტი დიდი ალბათობით იქნება, მაგრამ როდის იქნება, ამის თქმა ძალიან რთულია.
მიგრაციასთან ერთად გაზრდილია ემიგრაციაც. გასულ წელს ქვეყნიდან 125,269 ადამიანი წავიდა 25%-ით მეტი ვიდრე 2021 წელს. წასულებს შორის 80% საქართველოს მოქალაქეა. ქვეყნიდან წასული პირების 86.7% შრომის უნარიანი მოსახლეობა იყო. ჩვენ ახლა გრაფიკაზე ვხედავთ, რომ 15 წლიდან 64 წლამდე ადამიანები, რომლებიც არიან შრომის უნარიანები, 108,580 იყო ასეთი, რომელიც წავიდა ქვეყნიდან უცხოეთში. იმიგრირებული მოქალაქეებიდან, სწორედ ასევე ისინიც იყვნენ შრომის უნარიანი მოქალაქეები უმეტესობა და 151,487 მოქალაქე ჩამოვიდა ასეთი საქართველოდან. 65 ასაკზე ზემოთ 3,621 მოქალაქე წავიდა საქართველოდან. ჩვენი ქვეყნიდან რომ ადამიანები გარბიან, ეს ახალი არ არის. წლების განმავლობაში მთავარი მიზეზი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა იყო. თუმცა ახლა უკვე აღსანიშნავია, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ქვეყნიდან არამხოლოდ ის პირები მიდიან, რომლებსაც საქართველოში დაბალი შემოსავალი აქვთ, არამედ ისინიც, ვისაც საკმაოდ მაღალი ანაზღაურება აქვთ. მთავარი მიზეზი საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკური კურსის შეცვლა გონიათ მათ და ასევე უპერსპექტივობის განცდა. უფრო მეტად ქვეყანას ტოვებენ ადამიანები, მაშინ როდესაც მათ აქვთ რაღაც ბუნდოვანი კავშირი, ან გაურკვეველი კავშირი მომავალთან. რომ თქვათ, ისინი ვერ ხედავენ ამ ქვეყანაში რაღაც ისეთ პოტენციალს, რაც მომავალში უზრუნველყოფს ნორმალურ განვითარებას. საქმეანი საღამო უცხოეთში მცხოვრებ ერთ-ერთ მოქალაქესაც ესაუბრა. ემიგრაციაში მყოფი სოფი გიგავა გვიყვება, რომ იტალიაში თავის დროზე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო წავიდა. სოფი აღნიშნავს, რომ საქართველოში დაბალი ანაზღაურებით ოჯახს ვერ არჩენდა. ამასთან, როგორც ის ამბობს, ბოლო ერთ წელიწადში მის გარშემო მომრავლდნენ ახალგაზრდები, რომლებმაც საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარების გამო ქვეყანა დატოვეს და მათი ნაწილი უკან დაბრუნებაზე არც ფიქრობს. დედები რომ მოვდივართ შვილების კეთილდღეობისთვის, ეს გასაგები და მისაღებია, მაგრამ ბევრი ახალგაზრდა ჩამოვიდა განსაკუთრებით ამ წელს. 20 წლიდან 25 წლამდე გოგოები ჩამოდიან საქართველოში, ვერ ნახეს ვერანაირი ვერც სამუშაო, ვერც ვერანაირი დასაქმება და ვერც პერსპექტივა, და მოდიან გოგოები, ახალგაზრდები, 5 წლით რჩებიან, მერე 10 წლით და ზოგი რჩება სამუდამოდ უცხო ქვეყანაში. აქო გეტყვით, რომ საქსატის მონაცემებით საქართველოში კვლავ მეტი ქალი ცხოვრობს ვიდრე კაცი, სიცოცხლის ხანგრძლივობა ორივე შემთხვევაში გაზრდილია.